2018 წლის აპრილიდან დაიწყება ბეჭვა და 2018 წლის სექტემბერში უკვე პირველი და მეექვსე კლასის მოსწავლეებს ექნება აბსოლუტურად განახლებული სახელმწიფო ანალოგი 13 საგანში და შემდგომ უკვე დაიწყება მომავალ წელს მე-7 მე-12 კლასის სახელმწიფო ანალოგის წვლილება. რამოდენიმე მიზეზი რატომ გახდა აუცილებელი სახელმწიფო ანალოგის შეცვლა? პირველი ალბათ დამეთანხმებით არ არსებობს ოჯახი მშობელი და ასევე თქვათ უფროსი თაობის წარმომადგენელი, რომელთაც არ ჰქონდათ კონკრეტული შენიშვნები ჰუმანიტარული თუ ტექნიკური საგნების სახელმწიფო ანალოგებთან დაკავშირებით. შინაარსობრივად მოხდება განახლება. თანამედროვე ტექნოლოგიები მაქსიმალურად უნდა იყოს შესაბამისობაში თვითონ სწავლების პროცესთან. ასევე ქართული ენის დაცულობის თვალსაზრისით არის ძალიან ბევრი შეცდომა, რომელიც ხდებოდა სახელმწიფო ანალოგებში. ტექნიკური შეცდომები, ალბათ ყველასთვის ცნობილი ეს ჟანგბადის და ნახშირორჟანგის შეცდომა, რომელიც იქნა დაშვებული საბუნების მეტყოლო საგნებში, ინგლისური ენის და სხვა უცხო ენის თვალსაზრისით. შინაარსზე არის მთავარი აქცენტი. შინაარსობრივად იქნება აბსოლუტურად განახლებული სახელმწიფო ანალოგი და რაც მთავარია, გარდა პედაგოგების, მეცნიერების, ფილოლოგების და ბავშვთა ფსიქოლოგების გარდა, როდესაც მოხდება სამუშაო ვერსიებზე შეჯირება, საზოგადოების თითოეულ წევრს ვებგვერდის საშუალებით ექნება საშუალება, რომ გაეცნოს წინასწარ ვერსიებს სახელმწიფო ანალოგების და საკუთარი რჩევები და რეკომენდაციები და დააფიქსიროს. შეიცვლება ტექნიკური მახასიათებლებიც, დიზაინი, ფორმა, წონის პარამეტრები და რაც ყველაზე უფრო მახარებს, იქნება ბეჭდის პროცესში უსაფრთხოების ნორმები, განსაკუთრებით საღებავთან დაკავშირებით გათვალისწინებული.